აი, დადგა ის დღე, როდესაც აქ იმიტომ დაგიბარე, რომ ყველაფერი თავიდან ბოლომდე მოგიყვე. გამოძიება დასრულდა. დამნაშავეები დაკავებულები არიან. მე ყოველთვის ვამბობდი, რომ სიმართლე არ უნდა დაიკარგოს. აი ისინიც. მიხეილ ჟღენტი, ირაკლი გოროზია, ვაჩე ხახიშვილი. მაგრამ მოდი თავიდან. ყველაფერი 3 თვის წინ დაიწყო. შენს ძმას ოთოს ვალები ჰქონდა. ბევრი ვალი. მაგრამ ამ ვალს თავისი სიამოვნებისთვის იღებდა, დრომ კარგად გაეტარებინა. ის არც აზარტული მოთამაშე ყოფილა და არც რაიმე სხვა დამოკიდებულება არ ქონია. მაგრამ 3 თვის წინ მე განძი ვიპოვე. ეს განძი არც ფული, არც ოქრო და არც ვირადღირებული რელიქვია. ეს იმაზე მნიშვნელოვანია, ვიდრე თქვენ წარმოგიდგენიათ. ეს სამეცნიერო ნაშრომი ჩემო დიდმა ბაბუამ, ილია ლორდ-კიფანიძემ შექმნა. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს აუცილებლად მოახდენს გადატრიალებას სამედიცინო სფეროში. ამ ამბის სახლში მოყოლა არ მოისურვა. იმიტომ რომ იცოდა, აქედან პირად სარგებელს ვერ მიიღებდა. ხო და? დაიწყო ისეთი ადამიანის ძებნა, ვისაც გაენდობოდა და გაურიგდებოდა. დაიპოვა კიდეც ასეთი ადამიანი. ოჯახის ახლობელი, სამედიცინო საქმეში ჩახედული პროფესიონალი. ეს პიროვნება თინა ქორიძეა. ეს ნაშრომი ჩემთვის ყველაზე კომპეტენტურ ადამიანთან, ექიმ თინა ქორიძესთან მევიტანე. თინა, ვიცი რომ ეს ნაშრომი კაცობრიობისათვის დიდი აღმოჩენაა. კი ასეა. სად იპოვე? მაგას რა მნიშვნელობა აქვს? მთელი ცხოვრება ვიცოდი რომ რაღაც მნიშვნელოვანისთვის ვიყავი დაბადებული. მართლა მნიშვნელოვანია? კი ასეა. სოფლიოს თავდაყირა დააყენებს. მინდა რომ აღიარება ჰპოვოს. გამაყიდინე რა. ჩემთან რატომ მოხვედი? ცირა ეს შენი ოჯახის რელიქვიაა. მამაშენს რატომ არ აჩვენე? მამა ჩემი სათავისოდ გამოიყენებს. მე კი მინდა რომ მე გამოვჩდე. ყველას ვანახო რა შემიძლია. მე რატომ ამარჩია? ვიცი რომ დიდი სანაცნობო ყავს და შენ შეძლებს საჭირო ხალხის პლანას. ოთო მომისმინე კიდევ ერთხელ გიმეორებ, ეს შენი ოჯახის რელიქვიაა. შენები გაიგებენ და ჩემზე გაბრაზდებიან, მე გამადანაშაულებენ. დაიკიდე რა. შენ ამას მიხიდე, მაგათ მე მევხედავ. ოთო, ცხოვრებაში დგება შურისძიების დრო. რას გულისხმობ? ის რომ მამა ჩემი გიყვარდა და დედა ჩემი მოიყვანა? დაიკიდე. მე ჩემსას მივხედავ, შენსას მიხედე. ოკეი. მთელი გამოძიების მანძილზე ქალბატონი თინა ეჭვ მიღმარჩებოდა. მაგრამ მე მაინც გადავწყვიტე, შემემოწმებინა ბოლო 3 თვის განმავლობაში მასთან შესული და მის მიერ განხორციელებული ზარები. და აი, და გამოვლინდა. ოთომ ერთი ფურცელი დამიტოვა, სადაც გარკვევით ეწერა თუ რაზე იყო ეს ნაშრომი. მე კომპეტენტური პირი ავირჩიე და მიხეილ ჟღენტს დავურეკე. ქალბატონი თინა უკავშირდება საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან პიროვნებას და მისი საშუალებით ცდილობს ნაშრომის გაყიდვას.
ლაპარაკია $1,000,000-ზე. თქვენ აცნობიერებთ ამ ღირებულებას. გესმით მისი ფასეულობა. ეს პიროვნება მიხეილ ჟღენტია. ჩემმა ნაცნობა დამირეკა. რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი საქმე მაქვსო. შეხვედრისთვის რა თქმა უნდა ჩემთან დავიბარე. მან მხოლოდ ერთი ფურცელი მომცა. სიტყვები არ ყოფნის. დაუჯერებელია, რომ 1927 წელს საქართველოს ესეთი გენიოსი ხავდა. მეც ძალიან მიყვარს. მაგრამ აი აქ საკმაოდ მყარი დასკვნა წერია აღმოჩენაზე. დასკვნა კარგია, მაგრამ სრული ნაშრომის გარეშე წარმატებას ვერ მივაღწევთ. როდის მომიტანთ? იცით რა ბატონო მიხეილ, მე ფიზიკურად არ მაქვს. მე არ მიკითხავს ვის აქვს. მე ვკითხე, როდის მომიტანთ? აი ამის შემდეგ მიხეილ ჟღენტი იწყებს მოქმედებას ნაშრომის ხელში ჩასაგდებად. იგი უკავშირდება თინა ქორიძეს, რათა მისი საშუალებით განახორციელოს ზეწოლა ოთოზე და თინა ქორიძე, რომელსაც არასოდეს არ ახსოვდა ოთო ლორთქიფანიძე, ახლა დღე და ღამე არ აძლევს მას მოსვენებას. ურეკავს, წერს, აჩრდილივით უკან დაყვება. და როდესაც თხოვნით და საუბრებით არაფერი გამოუვიდათ, საქმეში შემოდის ახალი პიროვნება. 30 წლის მელოტი ულვაშიანი ვაჩე ხახიშვილი. იგი უკავშირდება ოთოს და სთხოვს შეხვედრას. ოთო ამ დროს ფეხბურთს თამაშობს და შესახვედრად გადაწყვეტს, რომ ტანზე გამოიცვალოს. ამიტომ ადის მეგობართან და ტანსაცმელს სთხოვს. ოთო აღელვებული მოვიდა ჩემთან. ბიჭო, რამე პიჯაკი და პერანგი არ გაქვს? რომ მოთხოვ? რავი, ნახავ, მაგრამ რა გინდა? ათხოვე და 1 საათში დაგიბრუნე. კაი, ნახავ, პროსტა, რიგზეა ყველაფერი, რავი, რა შეგჭირდება? კი. ოთო მოხდა რამე? არაფერი, მოდი მე ვიბაზროთ რა. კაი, მაგრამ მაინტერესებს პროსტა, რავი, რამე თავი მეტყია. ძალიან ახორიათებული ხარ რა, მითხარი რამე პრობლემა თუ გაქვს და იქნება ერთად მოვაგვაროთ ეს ყველაფერი. რა დაგემართა ვაფშე? არაფერი, ძმაო, მათხოვე უბრალოდ და ისე მომიტან. კაი, გათხოვე. დამშვიდი პროსტა შენ. და ვილაპარაკოთ. კაი. ოთო ხვდება ვაჩეს. ვაჩე მიხეილ ჟღენტის მიერაა დაქირავებული. სხვათა შორის, ეს ის ვაჩეა, რომელიც საავადმყოფოში რამდენჯერმე იყო, შენი ძმის სანახავად მისული და მისი ამბის საკითხავად. ის ოთოსთან ერთად მობილურის ახალ ნომერს იღებს, თავისას კი ფურცელს ეწერს და ოთოს აძლევს. ტანსაცმელი გამოვიცვალე და შეხვედრაზე წავედი. მოკლედ. ნაშრომი ბოლომდე უნდა მოიტანო. ფულზე არ ნერვიულ, არ გაწყენებთ. კაროჩე გადავიფიქრე რა. მინდა რომ ეგ ფურცელი წამიბრუნოთ. შენ ხო არ დაგავუწყე შენ მოხვედი ჩვენთან თხოვით. ვაფშე თქვენთან რა შეხება მქონი? მაგას რა მნიშვნელობა აქვს? ხო არა. მოდი თქვენ უფრო შემოხვედროთ და მე თვითონ დაველაპარაკებ. მოდი ნუ იჩქარებ. და ახალი ნომერი ავიღეთ ჩემს სახელზე. ნომერი ჩემს სახელზე ავიღეთ. და რა თმინდა ეს ნომერი?
ნაშრომი ნებისმიერ ფასად უნდა მოვდანო. მაგნუმრით დაკავშირდებიან და ნაშრომი რაც შეიძლება მალე მოვდანო. შენ რა გამიტრაკე ბიჭო, ხო გითხარი, გადავიფიქრეთ ხო. ეგრე არ გამოვა. ყველაფერი ვიცი ჩენზე, შენს მეგობრებზე, ახლობლებზე, ოჯახის წევრებზე. შენ ბიჭო, შიქ ხო არა გაქვს, ჩემი ოჯახი მეორედ აღარ ახსენე. აი აქედან იწყება ოთოს შანტაჟი. იგი ფიქრებშია გახვეული. აღარ იცის რა ქნას. მიხვდა, რომ რაღაც ისეთ შეერკინა, რომლის დამარცხება გაუჭირდება. 3 თვის განმავლობაში მასზე წარმოუდგენელი ზეწოლა ხორციელდებოდა. სხვათა შორის ოჯახის წევრებითაც დაემუქრნენ. ამის თავიდან ასაცილებლად სახლიდან წავიდა, საცხოვრებელი შეიცვალა. წყნეთის სახლი გაყიდა. რადგან გადაწყვეტილი ჰქონდა ქვეყნის დატოვება და სამეცნიერო ნაშრომის საზღვრების გარეთ გატანა. ნაშრომი გადავმალე. ფოტოები გადავუღე და ამ ფოტოებით გერმანიაში გაქცევა გადავწყვეტ. ამასობაში ჟღენტი ნაშრომის სრულ ვერსიას ითხოვს. იგი ოთოს დიდ ფულს თავაზობს, რადგან ძალიან კარგად იცის, რომ ამ ნაშრომის გაყიდვით თავად გაცილებით მეტ სარგებელს მიიღებს. ვაჩე ჟღენტთან პირდაპირ ხაზზე გასული არ იყო. მათ შორის შუაკაცი იდგა, ირაკლი გოროზია. სხვათა შორის ეს ის ირაკლია, რომელმაც შენი 2 ჯგუფელი მოისყიდა და სახლში უსასმენი აპარატურა დაგიყენეს. რა ვაბა? კაროჩი კიდე შევაშინე რა. უეჭველი მოიტანს. არა მაგას შენი აღარ ეშინია და აღარც ლაპარაკიშველის. რაღაც სხვა უნდა გაუჩალიჩოთ. რა უნდა ვთქვათ? ეს საქმე რომ არ გამომივიდეს, მიხეილ ჟღენტი არ მაცოცხლებს. მოკლედ. ხვალ დაიჭერ ისეთ დროს, როცა მარტო იქნება. და ოღონდ არ მოკლა იცოდე. თორემ მე ის არ შენ გაცოცხლებს და არც მე. გავკი. დაიგეგმა ოთოზე თავდასხმა. მაგრამ გასროლის მიზანი ოთოს განადგურება კი არ იყო, არამედ მასზე ფსიქოლოგიური ზემოქმედება. მაგრამ ტყვია, სხვა ტრაექტორია აირჩია. ჩემი მიზანი შეშინება იყო და არ მძიმე და ზიანი. ჟღენტის ხალხი ამით არ დაკმაყოფილდა. ახლა მათი ინტერესის საგანი და სამიზნე შენ გახდი. შენი ყველა ზარი ისმინებოდა. აკი გითხარი, სახლში მოსასმენი აპარატურა დაგიყენეს. ყველა შენს ნაბიჯს აკონტროლებდნენ. და იცი რატო? ჩათვალეს, რომ მხოლოდ შენ ერთს შეგეძლო გწოდნოდა. თუ სად გადამალა ოთომ ნაშრომი. ნაშრომი, რომლის ერთი ფურცელი ხელთ მაქვს. ეს ფურცელი ოთომ თინას. თინამ კი ჟღენტს გადასცა. იცი, არის ამაში რაღაცა შექსპირისეული. შენი გვარი მტრობს მარტოოდენ. შენ არ ხარ მტერი. იცი რომ ეს ფურცელი მე
მიხეილ ჟღენტის ქალიშვილმა, ნეა ჟღენტმა გადმოუცა. მას შემდეგ, რაც მამამისის კაბინეტში მაგიდაზე შენი ფოტო ნახა, წარწერით ლიკვიდაცია. ნეა, პირველივე დღეს მივხვდი, რომ ჩემი ადამიანი ხარ. თავიდან მოვიგრძენი ეს კავშირი. ბოლო რამდენიმე ღამეა არ მძინებია. მას შემდეგ, რაც შენს საცოლეს შევხვდი. რა? მოგატყუა. ის ჩემი არავინ არ არის. ვიცი. უბრალოდ ამას გვიან მივხვდი. ძალიან ვინანე მეორე დღეს შენთან რომ არ მოვედი. უნდა მოვსულიყავი. მე გეძებდი. ყველგან გეძებდი. ქუჩაში. ყველა გამლელი შენ მეგონე. მე შინოდა რომ ვეღარასოდეს შეგხვდებოდი. აქ მოსვლა ძალიან გამიჭირდა. მამა ჩემის წინააღმდეგ წავედი და არ ვიცი ამას ოდეს მე მაპატიებს თუ არა. როგორ თქვით? შექსპირის ეული არა. არა, თავის მოკლა მე არ მინდა. უბრალოდ მამა ჩემთან ურთიერთობა გავწირე. არ ვიცი, შენი ფოტო რომ ვნახე მამა ჩემის მაგიდაზე, არ ვიცოდი რა უნდა მექნა. უბრალოდ მე ყოველთვის მიყვარდა სიმართლე და ამიტომაც გავაკეთე ეს. მე მამა ჩემს ყველაფერი გავუჩხრიკე. ყველაფერი მნიშვნელოვან სეიფში ინახავდა. ყოველთვის ვიცოდი, კოდად ჩემი დაბადების დღე ქონდა. მოკლედ გავხსენი და ეს ვიპოვე. სხვა არაფერი არიდო. და თქვენ მოგიტანეთ. ეს საქმე მე გავხსენი. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ჯულეტამ გააკეთა. ახლა ის გადაგვრჩენია, ოთომ დროზე გაახილოს თვალი და სამყარო მართლაც თავდაყირად ადგეს. ქალბატონო ელენე, უღრმესი მადლობა. ნეა. ახლა მეც მინდა რაღაც მოგიყვეთ. 3 დღის წინ მოსვენება დავკარგე იმაზე ფიქრით, რას ისჭირდებოდა ოთოს ის ინსტრუმენტები. ძალიან ბევრი ვიფიქრე, მაგრამ ლოგიკურს ვერაფერს მივაგენი. ბოლოს ერთადერთი ვარიანტი სარდაფი დამრჩა, სადაც ჩემი დიდი ბაბუა მუშაობდა. 37-ში გადაასახლეს. ბევრი ვეცადე თუ ცოტა ბაბუა ჩემის ნაშრომები ვიპოვე. მოკლედ ყველაფერი ასე იყო. გამარჯობა ბატონო ელია. ოდის გიხდით ვიან შეწუხებისთვის. გამარჯობა ჩემო ბატონო. რამზანი. შედობა, ჰა? ზემოთ გეძებდით. მივხვდი რომ ამ დროს მხოლოდ სამუშაო ოთახში შევძლებდით თქვენს პოვნას. თავისუფლება მივეცი შემოსულიყავ.
ო, რა დამჩენია მეცნიერების გარდა? ნამდვილად ბატონო ილია, თქვენ გავისწავლე ყველაფერი რაც ვიცი. მეცნიერება, ღირსეული მამული შვილობა და ნამდვილი ვაჟკაცობა. ახლა გეყოფა ჩემი ქალა და მითხარი. ამ დროს აქ რა მოგიყვანა? თქვენივე თვითდღეობისთვის ვარ მოსული. ბატონო ილია, იქნებ შეძლო და ამაღამ დავტოვოთ ქალაქი. რატო? რა ხდება? ის რაც ყველგან და ყველა ოჯახში. ამაღამ მოვლენ და წაგიყვანენ. თქვენს ბავშვებზე ნუინერვებლებთ, ისინი საიმედო ხელში იქნებიან. ბატონო ილია, ძალიან გთხოვთ, იქნებ თქვენს წამოხვიდეთ, ჩემთან დაგმალავთ. მეთაკილება ამას რომ გეუბნებით, მაგრამ ძალიან ვდარდობ თქვენზე. პაულო, ამას ნუ მთავაზ. თქვენივე სასიკეთოდ ვამბობ ამას. თქვენთან უღირსი ხალხი მოდის. თავს ვერ მისვემფლებას წაგიყვანა. და მე მეც მზად ვარ. კიდევაც ველოდი ამ დღეს ყველა წაიყვანეს. ვისაც სიტყვა ეთქმოდა, აღარ მეშინია. ყოველთვის ჩემი ქვეყნის ერთგული ვიყავი. და დღეს თუ მაინც ჩემს მამულს მის აწყოსა და მომავალს ჩემი გადასახლება სჭირდება და იყოს განა ყოფილა რამე უმსხვერპლოდ? პაულო, შენ გინდა რომ ტერს ასე ლაჩლულად გავექცე? არა, ბატონო ილია, მე ეს თქვენთვის არ მიკადრებია. თქვენი გადარჩენა ჩემთვის სიკვდილს სიცოცხლის საქმეა. თქვენი ცოდნა, თქვენი სიბრძნე საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ ხალხს ჭირდებით, ბატონო ილია. ჯერა ჩემს ბავშვებს მიხედავ. ჩემზე არ ედარდო. სანამ ამ წუთი სოფელს ვარ მოვლენილი, ჩემი სამშობლოს სამსახურში ვიქნები. გმადლობ აქ მოსვლისთვის. შთამომავლები ამას არასდროს დაგივიწყებენ. თუ გეს ჩვენი ბოლო შეხვედრა უფლება მომეცით გულში ჩაგიგრათ.
товарищи красноармейцы, капиталисты Англии, Америки, Франции ведут войну против России. Они помогают деньгами и военными припасами русским помещикам, которые ведут против советской власти войска из Сибири, Дона, Северного Кавказа, желая восстановить власть царя, власть помещиков, власть капиталистов. Нет, этому не бывать. Красная армия непобедима. Она объединила миллионы трудовых крестьян с рабочими, которые научились теперь бороться. ეს რეგენერაცია. ნეირონის რეგენერაცია. ნეირონი ერთ-ერთია იმ უჯრედთაგან, რომელსაც აღდგენის უნარი არ აქვს. ბაბუაჩემის ნაშრომში კი ეს ყველაფერი ახსნილია. ანუ, უკეთ რომ წარმოიდგინოთ, თქვათ, დაკარგეთ მხედველობა, სმენა, ყნოსვა, ან ნებისმიერი სხვა ფუნქცია, რომელზეც ტვინის სხვადასხვაობანია პასუხისმგებელი. ამ ნაშრომში კი იხსნება მექანიზმი, რომლითაც ამ ყველაფრის აღდგენაა შესაძლებელი. ეს საკითხი დღემდე შეუსწავლელია, თუმცა ბაბუაჩემ ამას 1937 წელს მიაგნო. ეს დიდ გადატრიალებას მოახდენს მედიცინაში. მორჩა გადაღება. რა გადაღება? თქვენ ვიმბრძანდებით. ხალბატონო ელენე, არაჩვეულებრივი გამოძიება იყო. თუმცა თქვენ პროფესიონალიზმში ეჭვი არ მეპარებოდა. ნეა, ძალიან კარგი გოგო ხარ. და მაინც ვიმბრძანდებით. დემე, მე ყველაფერი ვიცი, რაც მოხდა და როგორ გაგრძელდეთ. ვნახოთ. გამორთე კამერა.